ძალიან ბევრი იარაღი მაქვს მასწავლი რა, ამიტომ ჩემ იმას მოგახსენებთ რა, შეგრძნებებს თვითონ როგორ იქნება და თვითონ სახმარად როგორი. მანამდე სანამ ეს იქნებოდა, ხო? შესახედავად, რავი, დამეწმუნეთ, რომ ლამაზია რა. პატარა კომპაქტური ამის ტარების უფლება გაქვთ. მჭიდი მოხსენით და მანქანაში შეგიძლიათ გედოთ. მჭიდი თუ ზედუკეთია და რაღაცა მაგაზე სიცხის სამართლის საქმე შეიძლება აღძრან. დაშლილ მდგომარეობაში შეგიძლიათ გადაიტანოთ სადმე ბუნებაში გაიტანოთ, ისროლოთ. კაი, მოდი ახლა ამას მე გავტენი. და 35 მეტრიდან ცოტა ბინდიკია, მაგრამ 35 მეტრიდან ვისვრი. და ვეცდები რომ რავი, აბა თუ არეულიაო. სროლას მორჩები გამოიღეთ.